მოგესალმები ძვირფას ოტელი მაყურებლებო, გამარჯობა. დღეს 4 შაბათი დღე არის, 19 ნოემბერი და ჩვენთვის განსაკუთრებული დღეა დღეს და ამაზე უფრო ვწლად და უფრო კონკრეტულად ირაკლი იტყვის ორიოდეს სიტყვას, რატომ არის ეს დღე განსაკუთრებული. კი ბატონო, დავიწყებ დღევანდელი გადაცემის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო თემიდან. დღეს ის 53 წლის გახდებოდა და დღეს რომ ჩვენი სტუმარი ყოფილიყო, ჩვენ ალბათ ყველაზე ბედნიერი ადამიანები იქნებოდით, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის და ვერ იქნება. ირაკლი ჩარკვიანი, მეფე, ამ სიტყვების გაგონებაზე ალბათ ყველას ყურში ძალიან სასიამოვნო და ჩვენთვის ყველაზე საყვარელი მელოდიები გვიჟღერს და გვიტრიალებს ხოლმე. ერთ სიტყვით, დღეს ირაკლი ჩარკვიანის დაბადების დღეა, დღეს ის 53 წლის გახდებოდა და ჩვენ მისი ოჯახის წევრები გვეყოლება სტუმრად და მათთან ერთად ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო, ჩვენთვის ნაცნობ თუ უცნობ ძალიან ბევრ თემასთან დაკავშირებით. თუმცა სანამ სტუმრები შემოვლენ, გავიხსენოთ ირაკლი მაესტროს კადრებით. ისეთი შუქი მინდა აგინთო შენ რომ გაგათო ისეთი წყალი მინდა გწუროდეს მე რომ მოვიდა და პირდაპირ შეგვიძლია რომ შემოვიპატიჟოთ სტუდიაში ირაკლი ჩარკვიანის ოჯახის წევრები, გელა, ქეთათა და ნანა ჩარკვიანები. ხოთ სტუდიაში. გამარჯობა. დემშვიდობის. ძალიან გვიხარია რომ დღეს ჩვენთან ხართ. მე აქეთ გადმოვინაცხებ თქვენ კი მოწესით. დავზრდით. აი, დავზრდით. ბატონ გელა, პირდაპირ თქვენთან მინდა კითხვით გადმოვიდეთ. თუ გახსოვთ ის დღე, როდესაც ირაკლი დაიბადა, 1961 წლის 19 ნოემბერი. ძალიან კარგად მახსოვს, იმიტომ რომ ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში მე ეს ჩემი პირველი შვილი იყო ჯერ ესეთი და მე ჩვენ ძალიან ახალგაზრდები ვიყავით მე და ნანა. Ну, რას ნიშნავს ახალგაზრდები, თუმცა ახლა ვიგეთვით 20 არა, 20 წლის ვიყავით, 21 თითქმის. მაგრამ ну, პირველი დღე ხო ის პირველი დღეა. როგორ არა, ძალიან კარგად მახსოვს ეს ღამე დაიწყო. მაგრამ დამთავრდა დილით, იმიტომ რომ ირაკლი მაშებით გამოიყვანეს. და ეს მაშების თემა ირაკლის სულ დაძდევს მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ რომანშიც აქვს ეს მაშები, მაშები, მაშა სიტყვა, იმიტომ რომ მაშა ეწერა იმას. ბავშვი, იმიტომ რომ მაშებით გამოყვანილი იყო. მახსოვს კი ძალიან კარგად. და ბავშვობაში თუ იყო ოჯახში რაიმე ტრადიცია, როგორ უნდა აღეგნიშნათ მისი დაბადების დღე, ანუ რაიმე ტრადიციული ის ხომ არ ქონდა? მაგრამ ერთი რაღაცა მიიჩნევთ, რომ მე თვითონ არ მიხდიდა დაბადების დღეებს, როცა პატარა ვიყავი, რომ მამაჩემი ორთოდოქსი მარქსისტი და მას მიაჩნდა, რომ ეს არის წვრილ ბურჟუაზიული გადმონაშთი. დაბადების დღე, ყოველგვარი საჩუქრები, აი პიანინოზე დადგმული რაღაც სათამაშოები, ეს ყველაფერი არის ბურჟუაზიული, წრილ ბურჟუაზიული, მეშჩანური ყოფის. Ну, ახლა ახლა გეცინებათ, მაგრამ ის საინტერესო საათი და კონცეფცია რა თავისთავად. ის მართლა პიტულ ბურჟუაზიულე, წვილი კი არა, მაგრამ ცუდი რატოა წვილ ბურჟუაზიული, აი მას შეიძლება. ამიტომ მე არ მითხრიან დაბადების დღეს, ამიტომ მე არავითარი ცოდნა იმისა თუ როგორი უნდა ყოფილიყო რაიმე ტრადიცია დაბადების დღეების არ მქონდა, მაგრამ რასაკვირველია, ირაკლის ჩვენ უხდით დაბადების დღეში. თუ ერთ-ერთი ჩემი მოვლე არისო ბოლშევიკების ოჯახიდან, პირიქით მამამისი იყო რეპრესირებული. ხო და ამიტომ მას აზრად არ მოსულია ასეთი რამ, რომ ეს მეშჩანობაა და წვრილ ბურჟუაზიულია. ირაკლი გვიყვარდა და უხდით დაბადების დღეს. უხდით ჩვეულებრივ ნორმალურ დაბადების დღეს, სადაც მისი ნათესავი ბავშვები მოდიოდნენ და მეგობრებიც მოდიოდნენ, ჩემი მეგობრები მოდიოდნენ აგრეთვე. და სხვათაშორის დაბადების დღეები პროდუქტიული აღმოჩნდა, იმიტომ რომ ორმა ადამიანმა გაიცნეს ერთმანეთი, ზოგი დაქორწინდა, ზოგი და ჩემზე და ასე შემდეგ. დაბადების დღეები საერთოდ ასეთი ადგილები კარგია. შეკრები პროდუქტიული ხამობის წერტილი. ისე რომ კარგი დღეებია. ძალიან კარგი. კეთათ. ნორმალური დაბადების დღეების გარდა რაიმე არანორმალური ხომ არ გახსოვთ? რაიმე განსაკუთრებული დაბადების დღე ხომ არ ყოფილა? განსაკუთრებული ყველა დაბადების დღე იყო ირაკლის, მაგრამ ჩვენ ამ განსაკუთრებულობას არა ხალხ მრავლობით შევგრძნობდით, არამედ იმით თუ ვთქვათ, როგორ რასაჩუქარს ვაჩუქებდით ერთმანეთს, რა განწყობა გვექნებოდა. რაღაც ჩემთვის პირადად ირაკლის დაბადების დღე თითქოს ახალ წელთან ასოცირდებოდა, რაღაც ახალი ეტაპის დასაწყისია.
მისი უახლოესი მეგობრები მოდიოდნენ ხოლმე ჩვენთან სახლში. ეს არ იყო ხოლმე ძალიან ხალხმრავალი, ვთქვათ, ესეთი ღრეობა. Და აი ეს ახლობელი ადამიანების ურთიერთგარცვლა, ენერგეტიკული, ინფორმატიკული, ყველანაირი მუსიკის მოსმენა, ვთქვათ, ძალიან კარგი დღეები იყო ყოველი 19 ნოემბერი. Და მახსოვს ირაკლის უამბობდა, რომ როდესაც გავხდები 50 წლის, გადავიხდი დიდ დაბადების დღეს. Სამწუხაროდ, ნუ ამას ვერ მოესწრო, მაგრამ მახსოვს უფრო ესეთი ვიწრო წრეში, ოჯახურ ვიწრო წრეში მისი დაბადების დღეები. Და ახლა შეგვიძლია ჩვენ ნახოთ, როგორ იხსენებენ ირაკლის დაბადების დღეს და თავად ირაკლის მისი მეგობრები. დღეს ირაკლის დაბადების დღეა და როგორ რაღაცა, ისე ქართულებს გვაქვს სამი სიტყვა: გარდაიცვალა, მოკვდა და ჩვენგან წავიდა. ამ შემთხვევაში ირაკლი არ მოკვდა, გარდაიცვალა და ჩვენგან არ წასულა. ირაკლის დაბადების დღეს მე შიგნიდან თქვა ჩაურევლად მაქსიმალურად იმას ვაკეთებდი, რომ ირაკლის დაბადების დღე კარგი ყოფილიყო. მე თუ იქვე ახლო ვიყავი და იქ მეორე ხარ ეს რაღაცა მომკვდარიყო და რაღაცა, რა ვიცი, ყოველთვის რიტუალები ჩვენ პოეტებს გვიყვარს. თავის დაბადების დღეს რაღაცნაირი დამოკიდებულება ქონდა, არ უყვარდა, პომპეზურად გადახდა. ძირითადად სახლში ხვდებოდით ირაკლის დედა, ქაბოტონი, ნანა, გელა და და ერთად ვიყავით, ღეროდით, ვერთობოდით. ბიჭო, ამოდი, კაი გოჭი მაქვს, შემწვარი, აი ეს ხდებოდა. საჩუქრები ძალიან უყვარდა. Да, ეგრე ნახულობდა იმ წუთში, როგორც კი მიცემდი, რა არის, რა მაჩუქე იძახოდა და ეს სუნაგი კაცივით, რა მაჩუქეთ მაჩვენეთ იძახდა. ბოლო დაბადების დღეები იყო განსაკუთრებული აქცენტი გოჯზე, გოჯზე ქონდა რა. გოჯი და პატარა ტორტი ქონდა ხოლმე. ის არ იყო ესეთი, რა ქვია, სუფრების გამშლელი და რაღაც, ხო? როგორიც იყო ესეთი ეგეთვე სტილის დაბადების დღე ქონდა. იაკლი მღეროდა, მე უკრავდი, გეგა რაღაცას მაიმუნობდა, იუმორი ქონდა ფანტასტიკური კუბახეთს და ეს დაბადების დღეები სუპერ პერფორმანსები იყო. ირაკლი დილიდან ღამემდე გიტარით იყო თან ის პერიოდი, როდესაც აი ეს პოეზიიდან მუსიკაზე გადაერთო, სუ გიტარა, ეს თეთრი გიტარა თავისი ცნობილი გიტარა ეს იმას ხნა და აი ჩემ გაოცებას იწვევდა, იმიტომ რომ ყოველ დღე იზრდებოდა. მე მის თვალებში დავინახე მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, ჯერნიჰილიზმი ქონდა თვალებში. ეს იყო ერთ-ერთი შეხვედრა ჩვენი, როდესაც მე მას ვკითხე, რომ რატო აღარ ჩანხარ, რატო არ აკეთებ არაფერს. და მან წაიწუწუნა, რომ არ ქონდა ამის სახსრები, საერთოდ თუ ხასიათოთ იყო და ასე შემდეგ. მე შევთავაზე მას ჯაზ კლუბში კონცერტი, აი ეს ის ცნობილი კონცერტია, რომელმაც ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინა იმ პაუზის შემდეგ, რა პაუზაც მას ჰქონდა და გადასარევი კონცერტი შედგა. მე მის თვალში დავინახე ეს დღესასწაული, რასაც ქვია შემოქმედის დღესასწაული, ხელოვანი ადამიანის დღესასწაული. ის იყო უბედნიერესი ადამიანი და მეორე და მესამე დღეს მის დღესასწაული არ დამთავრდა. დღეს მისი დაბადების დღე, პრინციპში დღეს მისი გამარჯვების დღე არის რა. ნუ ეხლა სამწუხაროა, რომ ცოცხალი ვერ მოესწრო, მაგრამ ის მან მოახერხა ყველაზე დიდი რამ, ეს ის მოხერხება შეიძლება. მიმდინარეობა რა თანამედროვე ქართულ ხელოვნებაში. აი ასე გაიხსენეს ირაკლის მეგობრებმა ირაკლის დაბადების დღე და ნანა, შენ მინდა გკითხო, ძალიან პატარა იყავი ხო, თუ გახსოვს მამა მისი დაბადების დღე რომელიმე? სამწუხაროდ არ მახსოვს, ძალიან პატარა ვიყავი, 2 წლი ნახევრის თუ სადღაც ეგრე ვიყავი, როცა გარდაიცვალა. მაგიტომაც არ მახსოვს არანაირი ესეთი დაბადების დღე ან ეგეთი დიდი დღესასწაული. უფრო მახსოვს პატარა რაღაცები, რომ ერთხელ თმა დამვარცხნა და ერთხელ მაჭავა რაღაცა. ერთხელ კი არა, არა, ერთხელ გაჭრა. კი მამა, მე მახსოვს. მე მახსოვს. შენ გახსოვს ერთი? ასე მაესტროს რო გადიოდა რეალური რო იყო, მაგას ვუყურებთ, უმეტეს რომ გელას აქ დამახსოვრებული ყველაფერი და არქივშია და მოგესალმებით, ყოველთვის ვუყურებ ხოლმე და მანდ და შემიძლია ხოლმე პატრა კადრები გავიხსენოთ, რომ ისე დიდად არაფერი არ მახსოვს. შეიძლება ერთი ძმის დავამატოთ ნანას, რაც იცის მამის შესახებ, რასაკვირველი გახსოვს ყველაფერი. სხვათაშორის უნდა უმადლოდეს მაესტროს, იმიტომ რომ მაესტროს გაკეთებული ეს რეალიტი შოუ, რომელსაც არა მარტო ნანა, არამედ მეც
სიამოვნებით ძალიან ხშირად უყურებ ხო. იმიტომ რომ ეს არის ირაკლის ცხოვრება და ყოველდღიურობა და უნიკალური რამ არის კაცმარტოს. და სულ ფიქრობ რა დიდი ამბავია ახალი ტექნოლოგიები მე-19 საუკუნეში ნანა რო ყოფილიყო მამამისზე არაფერი არ იცოდნენ. სათავეში გადაცემა მე ძალიან კარგად მახსოვს მაშინ კიდე უთინეჯროვის სასახლეში ყავდა. გადაცემაც და მე ის კონცერტებიც კარგად მახსოვს. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული გადაცემა იყო ისე მაინტერესებდა ირაკლის ცხოვრება, იმიტომ რომ ბუსმენდი და უკრავდი და ვცდილობდი მიმებაძა ყველანაირად და ის ჩემთვის იყო. სათავეში წიგნიც წერებოდა აი ამ რეალურის პერიოდში, როდესაც გადიოდა რეალური, მაშინ იწერებოდა მშვიდი ცურვაც. ერთ-ერთი დაბადებაზე მე მაჩვიდე სექსიკინ და ყველაზე ბედნიერი კაცი ვიყავი. ჩვენ როგორც ვიცით, მშვიდი ცურვა ახალი ტირაჟით, ახალი გამოცემით გამოვიდა. გამოცემლობა ინტელექტმა გამოსცა და ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია გამოცემლობა ინტელექტის PR მენეჯერი მარიკა ბაკურაძე შემოვიწიოთ. გამარჯობა მარიკა. ძანდი. გამარჯობა. შვიდი ცურვა ერთხელ გამოვიდა და შემდეგ უკვე ახალი გამოცემით გამოსცა ინტელექტმა. რატომ გადაწყვიტეთ რომ თავიდან გამოგეცათ? ალბათ ამის მიზეზი თავისთავად დაინტერესება იყო, მაგრამ ნუ ამაზე უფრო უკეთ შეგვეტყვი. კი, პირველ რიგში ეს იდეა რომ ხელმეორედ დაბეჭდილიყო ეს ციგნი, გამოიწვია ციგნზე ამ მოთხოვნამ, რომელიც მიუხედავად იმისა რომ რამდენი 9 წელი გავიდა დაახლოებით, ხო? რაც ეს პირველი ტირაჟი დაიბეჭდა ინტელს, როცა ირაკლი გარდაიცვალა და იმ 9 წლის განმავლობაში პირველი ტირაჟი დამთავრდა, შემდეგ აღარ დაბეჭდილა და მუდმივ მეც და ჩემი საკუთარი მეგობრები ყოველთვის ვეძებდით ხოლმე ციგნის მაღაზიებში. რამდენჯერმე ჩემი მეგობრებს დაურეკავთ რა უკეთათოს კითხე იქნებ 1-2 წელი სადმე არის. და ეს ამბავი ჩვენ რომ ვიცოდით, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ და ვიფიქრეთ რომ საინტერესო იქნებოდა. რო შეგვეთავაზებინათ ან ახალი ფორმით. ახალი ფორმა რას გულისხმობს? ტექსტში არ არის არანაირი ცვლილება, უბრალოდ მე ვარ ამ ციგნის რედაქტორი და გადავწყვიტეთ რომ მრავალფეროვანი გამხდარიყო საოჯახო არქივით და გვეხმარა ქეთათოც ბატონი გელაც. ძალიან საინტერესო ფოტომასალით არის გამდიდრებული მთელი ციგნი და თემატურად არის დაკავშირებული ეს ფოტოები ამ ციგლთან. აქვს სვანაირი გარეკანი, მაგარ გარეკანი შეჩასმული და უკვე ერთი წელიც არ არის რაც ეს ციგნი დაბეჭდილია, მაგრამ ეს მოთხოვნა ისევ არის და ეს აისახება ციგნის გაყიდვაზე. და ამ ბოლო ამბავმა როცა ამ ციგნმა გაიმარჯვა, ძალიან დიდი გავლენა იქონია. კი, გაიმარჯვა. პროექტში ჩემი ციგნი. ჩემი ციგნის პროექტში გაიმარჯვა და ამან კიდე უფრო გააორმაგა ინტერესი. ანუ თუ აქამდე იცოდნენ ეს ციგნი, ახლა უკვე ხვდებიან რომ რაღაც მეტი, შეიძლება მეტი. ანუ ეს ფოტომასალა კიდე უფრო საინტერესოს ხდის ამ ახალ გამოცემას. კი, კი, საინტერესოს ხდის, ანუ ვიზუალური წარმოდგენით უკვე ტექსტთან ძალიან ბევრი კავშირები ხდება და ამით არის საინტერესო. საინტერესოა თქვენთვის როგორც ოჯახის წევრებისთვის, რამდენად მნიშვნელოვანია რას ნიშნავს ის რომ ციგნი აი ესე აგრძელებს ცხოვრებას, იმიტომ რომ ციგნი მართლაც აი უკვდავი ნივთი არის და ფაქტობრივად ეს არის უმნიშვნელოვანესი და ეს ერთი თვის განმავლობაში სანამ თქვათ კონკურსი მიმდინარეობდა მე დღიდან დღემდე ყოველდღე ნერვიულობდი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ირაკლის მხარდამჭერები არიან ძალიან აქტიურები, მაგრამ ზოგადად მაინც ეს ძალიან დიდი საქმეა. ეს არის მონაპოვარი ზოგადად არა მხოლოდ ირაკლის ხელმეორედ აღმოჩენა ამისი პერსონის, როგორც მე ვამბობ, რომ ჩემი შვილი ამ ციგნს რო წაიკითხავს, გაიცნობს მამამის, ძალიან ბევრ ადამიანს მხოლოდ მისი მუსიკალური ნაწარმოებებიდან არ აქვს საკმარისი, ვთქვათ, შთაბეჭდილება მასზე შექმნილი და ეს ციგნი იწერებოდა როგორც იწერება ჩემი დღეებიო და ნამდვილად ასეა და ჩემთვის ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტი მოხდა რომ გაიმარჯვა ამ ლიტერატურულ მაღაზიაში. ხოთა შორს ჩვენც უნდა დაგვეგეგმა ეს რაღაც PR კამპანია ამ ციგნის, ქეთათოს კითხე რომ აი რაზე გავაკეთოთ აქცენტი, რისი მიხედვით. ქეთათო თქვა რომ მოდი აი სტუდენტობაში გავაკეთოთ რაღაც სხვადასხვა სახის აქციები და შეხვედრები და რამდენიმე დიდ უნივერსიტეტში ქონდა შეხვედრა და ნუ აი მართლა გაოცებული დავრჩი, იმიტომ რომ ის ადამიანები ვინც ახლა სტუდენტები არიან, მაშინ უკვე ძალიან პატარები, როცა ირაკლი ცოცხალი იყო და ისეთი ინტერესი და იმდენად ზეპირად იციან ყველაფერი. რო აი ეს იყო კიდევ ერთი დასტური ვიცი. საოცარი ნამდვილად. მეც ამ ადამიანებს შორის ვარ ნამდვილად, ვისაც აი მუდმივად. მგონი ყველა. ჩვენც, ჩვენც ყველანი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ტრაგედია, მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი ნამდვილად ადრე და უდროდ ჩვენთვის სუბიექტურად, ჩვენთვის უდროდ დახშორდა. სიცოცხლიდან მე მაინც ვთვლი რომ დღევანდელი დღე 19 ნოემბერის არის ერთგვარად დღესასწაული ყველა იმ ადამიანისთვის ვისაც უყვარდა ირაკლი, ვისაც უყვარს ირაკლი, ვინც უსმენს, კითხულობს მის ლექსებს, პროზას და ასე შემდეგ. ამიტომ ბატონ გელა თქვენ მინდა გთხოვოთ რომ აი ამ დღესასწაულის აღსანიშნავად რაიმე შეგვისრულოთ რაც ირაკლისთან გაკავშირებთ ან რაც მას უყვარს. ციტრები მე რასხან ირაკლის დაბადების დღეა
მე შევასრულებ ირაკლიანას, ესე იგი ეს არის სამი საპროტეპიანოს შუიტა, მაგრამ მე რა შეკრული არ შეგაწუხებ სამი და დავუკრავ მხოლოდ ერთს. პირველს და გავუკეთებ ბოლოს ფინალს. Თუ შევძელი, იმიტომ რომ ხნუ გავიწყებათ, რომ მე აღარც ისეთი ახალგაზრდა ვარ და არც დიდი პროფესიონალი პიანისტი, მაგრამ თუ შევძელი დავუკრავ. ეს არის ირაკლის სიმღერებზე აგებული შუიტები. დიდი სიამოვნებით. და მაესტროს უტოვებ ნოტებსაც და დისკსაც. სხვათაშორის მთელი წლების განმავლობაში ოჯახი ყოველ წელს აკეთებს რაღაც ახალს და ყოველ 19 ნოემბერს რაღაც ხდება ახალი და საინტერესო და დღესაც ასე იქნება. ხუცაძე ფილმის ჩვენება გვაქვს კინო ამირანში და ყველას ვეპატიჟებთ. მოვალთ. აუცილებლად გელოდებით. Thank you.
უმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ამ შვენიერი მუსიკის შემდეგ ჩვენ ეთერში ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დაგიბადეთ.